Gayrus განვითარების პროგრამის ფარგლებში ონის მუნიციპალიტეტში შეხვედრა გამართა. Ხელმისაწვდომი რესურსების ეფექტიანი გამოყენება, სამუშაო ადგილების შენარჩუნება, დასაქმების გაზრდა და ადგილობრივი განვითარების წახალისება. Ეს ის ძირითადი მიმართულებებია, რომლის ფარგლებშიც მუნიციპალიტეტთან ორგანიზაციამ ურთიერ თანამშრომლობის შეთანხმება გააფორმა. Შეთანხმებას ხელი Gayrus განვითარების პროგრამის ხელმძღვანელმა ლუიზა ვინტონმა და ონის მუნიციპალიტეტის მერის მოვალეობის შემსრულებელმა David Chikwaidze Moazeres. Gayrus განვითარების პროგრამა ხელს უწყობს ადგილობრივ მოსახლეობას მონახოს განვითარების მდგრადი გზები პანდემიის შემდგომი რეალობის გათვალისწინებით. Ფიქრობ, ამ ყოველივემ პანდემიის პირობებში განსაკუთრებული მნიშვნელობა შეიძინა. Ჩვენ მზად ვართ ჩვენი წვლილი შევიტანოთ მუნიციპალიტეტების განვითარებაში სხვადასხვა მიმართულებით. თანამშრომლობა ხანგრძლივი პერიოდია, უკვე რაც მიმდინარეობს და დღევანდელი ღონისძიებაც მეორე ნაწილი ღონისძიების სწორედ ამის ისტორია, თუმცა იმ კონკრეტულ საკითხზე, რაზეც დღეს გავაფორმეთ შეთანხმება გაეროს განვითარების პროგრამასთან ერთად, გულისხმობს რამდენიმე მიმართულებით დახმარებას. ზოგადად ქოლგა სახელწოდება არის კოვიდით დაზარალებული მოსახლეობის დახმარება, თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში 4 მიმართულება დაფინანსდება. ეს იქნება ერთ-ერთი ტურისტული ობიექტის მოწყობა, ონის შემოსასვლელის დეკორატიული განათება, ასევე საზაფხულო პავილიონების მოწყობა, სადაც მეწარმეებს, ძირე მეწარმეებს შეძლებათ თავიანთ პროდუქციის გაყიდვა, მას შორის სასუვენირო ტიპის პროდუქციის გაყიდვა და ასევე იქნება გიდების გადამზადება ინგლისურ ენაში და ზოგადად რეგიონის ისტორიისა და კულტურის შესახებ. Პროექტის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება ავსტრიის ელჩმა საქართველოში არად ბენკომ. მისი თქმით, პროექტის ფარგლებში 19 მილიონი ევრო საქართველოს რეგიონებში სხვადასხვა მიმართულებით დაიხარჯება. მიმაჩნია, რომ ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის დეცენტრალიზაცია არის გარდაუვალი საჭიროება. Სწორედ კარგი მართველობის და ეკონომიკური განვითარებისთვის არის აუცილებელი მოსახლეობის ჩართულობა ადგილობრივ დონეზე და მათი საჭიროებების მხარდაჭერა. ჩვენი იმ ვიზიტით სწორედ ამ მიზანს ემსახურება. მუნიციპალიტეტებისა და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების დაფინანსების პროგრამები 2020 წლის ბოლომდე გაგრძელდება. Სულ საქართველოს 4 რეგიონში 12 ეკონომიკური ინიციატივა განხორციელდება.